წინსვლა გზაზე. უფალო ღრუბლისა და ცეცხლისა. ხიზანი ვარ ამ წუთი სოფლად და ხიზანივით გულგრილად მივდივარ მის გზაზე. ხელთმომლოცველის კვერთხი მიპყრია. სიონისკენ მივაბიჯევ. თვალები ჩემი მომავალი უფლისკენაა მიპყრობილი. და გული ჩემი შენ გეკუთვნის განუყოფლად. შენ შექმენი იგი. გამოისკიდე. განაახლე. დაატყვევე. და დაიპყარი შენი სიყვარულით. განარიდე მას ყოველი მოწინააღმდეგე მტერი. ჩაახშე მასში ყოველი მეამბოხე გულის თქმა. მოაკვდინე ყოველი მოღალატე ვნება. და გააქარწყლე ყოველი მიწიერი სურვილი. ჩემი არსების ყოველი უნარ-შესაძლებლობა ეხმიანება შენს შეხებას. მიყვარხარ მთელი ჩემი სამშვინველით, გონებით, სხეულითა და ძალით. შეძლებით, სულით, გრძნობითა და ნებით. სურვილით, ჭკუით, გაგებით. შენ ხარ სრულყოფილებათა სრულყოფილება. შენგან არის მთელი გონიერება. ჩემი მცირწყლიანი ნაკადულები შენი უშრეთი წყაროდან გამოედინება. შენთან შედარებით მზე სიბნელეა. ყოველგვარი მშვენიერება სიმახინჯე. ყოველგვარი სიბრძნე უგუნურება. უმაღლესი სიკეთე ნაკლოვანი. იმაზე მეტი განდიდების ღირსი ხარ. ვიდრე ჩემს უგრძნობ გულს ძალუძს. ძალა შემატე ჩემს სიყვარულს, რათა ღირსეულად ამაღლდეს შენ წინაშე. მჭიდროდ შემოგეჯდოს. და მუდამ შენკენ იყოს სწრაფვა მისი. და იქნება სიცოცხლე ჩემი შენი დაუსრულებელი ქება დიდება.